რადიო თავისუფლება FM 107.4. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა თავისუფლების 1 საათი. ეს გადაცემა მე მიმყავს გოგიკვა ხარიას. ყოველ სამუშაო დღეს გადის ეს გადაცემა ჩვენი რადიოს ეთერში 17 საათსა და 5 წუთზე იწყება. დღეს ლევან გვარამაძე იქნება ჩვენი გადაცემის ხმის რეჟისორი. ჩვენი გადაცემა ორ თემას მოიცავს. სიამოვნებით წარმოვიდგენთ გადაცემის პირველ სტუმარს, ეკა ლალიაშვილს, ეკატერინა ლალიაშვილს, ეკა გახლავთ საქართველოს ალიანსის საგზაო უსაფრთხოებისთვის ამ ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარე და დიდი მადლობა, რომ ამ ამინჩი მოახერხეთ მოსვლა ჩვენთან სტუდიაში და წინასწარ უკვე მადლობა ჩვენს მეორე სტუმარსაც, რომელიც იმედია 17 საათსა და 30 წუთზე მოვა და ჩვენ გადავალთ მერე ჩვენი გადაცემის მეორე თემაზე. რაც შეეხება პირველ თემას, დღეს ჩვენ საუბრობთ ერთ ძალიან საინტერესო ჩემი აზრით ღონისძიებაზე. 4-10 მაისს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია და გაერო ერთად აწყობენ, უпростоად მათი ეგიდით ტარდება მესამე საგზაო უსაფრთხოების კვირეული. წელს ამ კვირეულის გზავნილი არის დავიცვათ ბავშვების სიცოცხლე და პირველ რიგში ეკამინდა კითხოთ, ეს წელს არის ასეთი გზავნილი, ასეთი დევიზი თუ ყოველ წელს იცვლება? მოგესალმებით პირველ რიგში საყამა მშვიდობის. რაც შეეხება გაეროს კვირეულს, ყოველ წელს აღინიშნება, თუმცა ესე გლობალურად და მასშტაბურად ყოველ მესამე წელს გამოდის. შესაბამისად და სლოგანიც და თემაც იცვლება. წინა წლებში იყო ქვეითები და თქვათ ძირითადად აქცენტი გაკეთებული. წელს არის ბავშვები და საგზაო უსაფრთხოება. და გზავნილი არის დავიცვათ ბავშვების სიცოცხლე გზებზე, თუმცა ბავშვები შეგვიძლია როგორც ქვეითების როლში განვიხილოთ, ასევე მგზავრების როლში და ამიტომ თემა პრინციპში მაინც ტრიალებს გზის მონაწილეების ირგვლივ. შეიძლება ფეხით მოსიარულეების ირგვლივ. ფეხით მოსიარულეების ირგვლივ, კი ბატონო. უკაცრავად, აი როცა ციფრებს გადავხედეთ, ციფრები არის ძალიან შემაშფოთებელი. ყოველწლიურად 1,200,000 ადამიანი იღუპებაო ავარიებში საგზაო. აქ ლაპარაკი არის ყველანაირ ავარიაზე, ხო? არა მარტო ფეხით მოსიარულეებზე. აქ არის ყველანაირზე. ვიცით, აი ფეხით მოსიარულე რამდენი იყო? 25% არის ამისა მსოფლიო მასშტაბით ფეხით მოსიარულეები. რაც შეეხება 1,200,000 ადამიანს, აქედან აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ძირითადად ავტოსაგზაო შემთხვევებით და ფატალური შემთხვევებით მთავრდება დაბალგანვითარებულ და საშუალო და ნაკლებად შემოსავლიან ქვეყნებში, რადგან ევროპული და უფრო რაღაც განვითარებული ქვეყნები ძალიან ბევრ ინტერვენციას აკეთებენ და ბევრ ღონისძიებებს ატარებენ იმისთვის, რომ შემცირდეს ავტოსაგზაო შემთხვევები. შესაბამისად, როდესაც უკვე წლების განმავლობაში მზარდი გახდა ავარიების რაოდენობა მსოფლიოში, გაერომ და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ მოელაპარაკეს, მოუწოდეს ქვეყნებს, ეს ფაქტიურად იმ დონის რაც მსხვერპლი მსოფლიოში, რაც თქვა შეიძლება გამოიწვიოს ძალიან წამყვანი დაავადებებმა, ხო? ამიტომ ესეც განხილულია როგორც ერთ-ერთი წამყვანი დაავადებების რანგში. შესაბამისად მოელაპარაკეს, რომ მოდით მოვხმოთ ქვეყნებს და გავანახევროთ 10 წლის განმავლობაში, 2011-2020 წლის განმავლობაში გავანახევროთ ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა ჩვენს ქვეყნებში. და ეს ევროპული ქვეყნები, შტატები სხვათა შორის, აი ცდილობენ მაქსიმალურად ღონისძიებები რაღაც იქ უფრო რთულია კიდე ამის გაკეთება, იმიტომ რომ ჩვენთან შედარებით მარტივია, რადგან ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება, რადგან ცოტა კონკურენცია არ აქვს. ხო, ასე შეიძლება ითქვას. ხო, იქ უფრო მეტი რესურსი იდება იმაში, რომ დაიხვეწოს ეს სისტემები და შემცირდეს რაოდენობა. თუმცა მოდით ახლა ვკითხავთ, მანქანით მიულია ევროპაშიც და თქვენ თქვით, რომ იქ პრინციპში ნაკლები საშიშროება არის, ხო, ამ ავარიების, მაგრამ სამაგოდ გზებია კარგი და სიჩქარეა დიდი, ან პირიქით სტუნებაა დიდი, რომ სწრაფად იარო და ეს ერთ-ერთი მიზეზია, ხო, ავტოსაგზაო შემთხვევებში. რასაკვირველია, სიჩქარე პირველი წამყვანი მიზეზია ავტოსაგზაო შემთხვევებისა, მაგრამ იქ იმდენად კონტროლდება ეს ყველაფერი, რომ გამორიცხული არის და ძალიან მინიმუმამდეა დაყვანილი ადამიანის ქცევის კონტროლი. შესაბამისად, ყველა მძღოლმა იცის, რომ უნდა იყოს კანონმორჩილი, წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან მაღალ ჯარიმებთან ექნება საქმე. და არა მხოლოდ ჯარიმები, არამედ იქ მოგეხსენებათ ქულების სისტემა, რამაც შეიძლება აბსოლუტურად რაღაცა პერიოდის შემდეგ მართვის მოწყობა. რა თქმა უნდა, და ევროპაში თუ მანქანა არ აყავს, თქვა დიდ დისტანციებზე ძალიან რთულია, ხო? ამერიკაში მithumet. ამერიკაში ხო მოგზავრობა. შესაბამისად, ძალიან ფრთხილად არიან მძღოლები, აბსოლუტურად განსხვავდებიან თავიანთი ქცევით ჩვენი მძღოლებისგან. იმიტომ რომ მეტნაკლებად ახლა თუ კონკრეტულად სიჩქარეზე ვისაუბრებთ ჩვენთან
შარშან გვახსოვს განახერხდა ხო ჯარიმა სიჩქარის გადაჭარბებაზე რამაც მეკითხა ეგ და რამაც გაზარდა რაოდენობა რამაც გაზარდა რაოდენობა რამაც ქვეითები ასევე გაზარდა იმიტომ რომ სიჩქარის გადაჭარბება პირდაპირ კავშირშია ქვეითების ფატალურ შემთხვევებთან და დაშავებულობასთან და რა თქმა უნდა ამან კარგი შედეგი არ მოიტანა თუმცა კარგია რომ გაწყვეტა ჯარიმები თქვათ ნასვამობასთან დაკავშირებით და პირველივე ჯერზე უკვე მართლმსაჯულების ჩამორთმევა მაგრამ დიდი იმედი გვაქვს რომ სიჩქარესაც შემცირება ხო ეს ნამდვილად არ არის კარგი სტრატეგია საერთოდ ხართ ზღოლი რა თქმა უნდა დიახ და ამჩნევთ ალბათ ნუ ამ ყველა მძღოლი დაგვეთანხმება ახლა ალბათ ვინც გვისმენს რომ ესე იგი სიჩქარის პირველ რიგში სიჩქარის მოყვარული მძღოლების თვითნებობა გაიზარდა კი ბატონო, გარდა ამისა, სიჩქარის გადაჭარბებაც რო არ იყოს, ქალაქში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან მაღალი ლიმიტებია დაშვებული. არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არ არის დასახლებულ პუნქტში 80 სანაპიროზე კი 60 კმ/სთ, ისეთ თუნდაც ფართე ქუჩები იყოს, არსად არ არის, სადაც ვთქვათ ინტენსიურად მოძრაობს ხალხი. ეხაც რაღაც რეკომენდაციებს გვაძლევენ ხოლმე ევროპელი ექსპერტები და ხაზგასმით არის ნათქვამი, რომ 60-დან 50-მდე უნდა მოვიდეს ამ ტიპის გზებზე სიჩქარის ლიმიტი. თუმცა არის უბნები, რომლებიც უფრო მჭიდრო დასახლებულია, უფრო ვიწრო ქუჩებია, იქ 20. დიახ, იქ 30 უნდა იყოს. აქედან გამომდინარე, შესწავლილი უნდა იქნეს ეს ყველაფერი, ყველა ქუჩა, თუ თქვა ქალაქზე იქნება საუბარი და თავდაპირველად გადახარისხებული ასე რომ ვთქვათ ეს ლიმიტები. თქვენი ორგანიზაცია ეკა უშუალოდ ამ თემაზე მუშაობს, საგზაო უსაფრთხოებას კიდევ გავიმეორებ რადიოსმენელს ვეთქვი რომ ჩვენ ვესაუბრებით ორგანიზაცია საქართველოს ალიანსის საგზაო უსაფრთხოებისთვის ამ ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარეს. დიახ. კი ბატონო, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია 2010 წლიდან მუშაობს ამ თემაზე. ძირითადი მიმართულება არის საგანმანათლებლო კამპანია და როგორც წესი პრაქტიკა არის ასეთი რომ არასამთავრობოები ამ მიმართულებით მუშაობენ და ადვოკატირების მიმართულებით, რაც ასევე მნიშვნელოვანესი არის ხელისუფლებასთან ურთიერთობა, თქვა საზოგადოებასთან ურთიერთობა, რაღაც შუალედური რგოლი ვართ, თუ შეიძლება ითქვას. და ძირითადად ჩვენი საქმიანობა ვთქვათ ბავშვებთან, მოზარდებთან, მძღოლებთან კომუნიკაციით განისაზღვრება. ჩვენ მათ ინფორმაციას ვაწვდით, ვთქვათ როგორ უნდა მოვიქცეთ ქუჩაში ისე რომ უსაფრთხოდ ვიაროთ, ხო? რადგან გზის მონაწილეთა შორის ვთქვათ ანუ საგზაო უსაფრთხოება შედგება სხვადასხვა, ანუ ავარიები ხდება სხვადასხვა მიზეზების გამო, ხო? ეს არის ვთქვათ გამომართავი ინფრასტრუქტურა და ეს ანუ გზები, გამომართავი ავტომობილი და ადამიანის ქცევა. და ძირითადი სოფლიოში რის გამოც ხდება ავარიები არის ადამიანის არასწორი ქცევის გამო. ესე დაახლოებით 95%. შესაბამისად ქვეითი მძღოლი გზავრის როლი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ არ იცის მგზავრმა რომ ვთქვათ არ გაუფანტოს მძღოლს ყურადღება, რასაკვირველია მნიშვნელოვანი ამ წესის დაცვა. ანუ გვერდზე მჯდომი მგზავრი. გვერდზე მჯდომია თუნდაც ბავშვები, რომლებიც ხშირად ხდება, ხო, ბავშვები სავარძელზე უკან სხედან და ვთქვათ რაღაც ხმაურის გამო შეიძლება მძღოლმა უკან მოიხედოს და ხშირად ხდება ესეთი ხო ყურადღების გაფანტვა. ამიტომ მნიშვნელოვანი არის საზოგადოების განათლება, თუმცა ვიტყოდი რომ ბევრ კარგ ქვეყანაში სადაც ვთქვათ ექცევა უპირატესობა ენიჭება საგზაო უსაფრთხოებას, მასშტაბურად ხდება ამის განხორციელება სახელმწიფო დონეზე. ინფორმირება საზოგადოების, მუდმივად არის ვიდეო რგოლები წლის განმავლობაში სხვადასხვა თემებზე და ადამიანის გონებაში ყოველთვის არის ის, როდესაც გადის ის ქუჩაში, ეს მომენტი ირთვება, ღვედის შეკვრა არის, თუ ვთქვათ, ზებრა გადასასვლელის პოვნა ქვეითებისთვის თუ ასე შემდეგ, ეს არის მათი წესი, ცხოვრების წესი თანდები, ხო? ჩვენ როგორც ყველის გახეხვა ამ აბსოლუტურად ლოგინის გასწორება. მექანიკურად აკეთებს ამას. დიახ, ეს არის მის ჩვევაში. ჩვენ შემთხვევაში რატომღაც ნელ-ნელა შემოდის ეს კულტურა და ჩვენ აი ბოლო წლები რაც დავიწყეთ ამაზე საუბარი, ოდესაც ძალიან ბევრი მანქანა მომრავლდა უკვე, ხო? მილიონზე მეტი ავტომობილია საქართველოში. ამის დაახლოებით 400,000 არის თბილისში. და უკვე როგორც კი სადარბაზოდან გამოვდივართ, ტროტუარზე თუ არ გვხვდება მანქანა, ეს კიდე კარგია და თუ არა და უკვე რთულია ძალიან მოძრაობა, ხო? იმ ადგილასაც კი, სადაც ჩვენ გვეკუთვნის რეალურად ქვეითებს ამ შემთხვევაში. შესაბამისად, მნიშვნელოვანი და აქტუალური თემა ეს ყველამ ვიცოდეთ, გავიაზროთ, რომ თუნდაც ბავშვები უკვე როცა დამოუკიდებლად იწყებენ ქუჩაში სიარულს, მათ იცოდნენ, ხო, რომ დავიცვათ ეს წესები. მშობელს მე მაგალითად როგორც მშობლის პოზიციიდან ძალიან მეშინია ბავშვი მარტო დამოუკიდებლად გაშვება, ეხლა უკვე ნელ-ნელა იზრდებიან
და მოუწევს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება შუქნიშანი, მხოლოდ შუქნიშანი კონდეს გადასავლელი, ხო? სკოლიდან რომ მოდის, მხოლოდ და ტროტუარზე გასავლელი იყოს მხოლოდ, ხო? მაგრამ ტროტუარზეც მანქანა არ ამოვიდეს. დიახ, რა თქმა უნდა. ამიტომ ძალიან კარგად მესმის, ჩვენ გვესმის ყველა მშობლების, ბევრი ამაზე არ საუბრობს, ბევრს ჯერ კიდე არ აქვს გაცნობიერებული, ამდენად პრობლემურია ქუჩაში მოძრაობა, მაგრამ ჩვენ უკვე რამდენიმე წელი ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ ეს უნდა იყოს უფრო დიდ მასშტაბებზე გათვლილი, სახელმწიფო დონეზე აწერილი. რატო შინაგან საქმეთა სამინისტრო არ მონაწილეობს ამ კვირეულში, რომელიც კიდევ ერთხელ რადიოს უნდას გავახსენებ, რომ 4 მაისს იწყება, იმიტომ რომ პრინციპში პოლიტიკური თემაც არის ეს. დამეთანხმებით ალბათ, რომ მithumetes ბრძოლი ხართ, რომ უკვე მობილურზე მოლაპარაკებ ბრძოლი, უკვე ჩვეულებრივი ამბავი არის, გვერდზე გაივლის პატრულის მანქანა, მაგრამ თითქმის აღარ აქვს რეაქცია თუ პატრული არ არის 500-ზე არ ვიცი. იცით, შინაგან საქმეთა სამინისტრო მონაწილეობს, როგორც ჩვენ ხსნით ამ კონფერენციას, იქ პირველი დღე არის 4-ში ვაკეთებთ, ძირითადად ვთხოვეთ ელჩები, რასაკვირველი გაეროს წარმომადგენელი, სხვადასხვა საელჩოების, ელჩები იქნებიან, ასევე სამინისტროების წარმომადგენლები მინისტრებს ვეპატიჟებით, მაგრამ ხა ცოტა ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ დაემთხვა. თუმცა წარმომადგენლები აუცილებლად იქნებიან, მათ ექნებათ საშუალება ისაუბრონ ამ თემაზე და შემდეგ სხვა დღეებში ასევე ჩვენ ვთქვათ ბაღში, სკოლაში. ხო და აი თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ ბავშვები, რომლებიც მანქანაში სხედან, ბავშვები, რომლებიც სკოლაში უნდა გაუშვა და რადიო მსმენელს კიდევ ერთხელ გავახსენებ, რომ წლევანდელი კვირეული ტარდება სწორედ დევიზით ბავშვების სიცოცხლე, ანუ აქცენტი კეთდება ბავშვებზე. მე თქვენს პროგრამას გავეცანი და თქვენ ამ წერთ, რომ ესე იგი პრეზენტაცია გაიმართება სკოლაში და საბავშვო ბაღში. რა ტიპის პრეზენტაციები იმართება? ჩვენ ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ბაღში და სკოლაში მივდივართ, მქონდა მანამდეც ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით და აქ აური საელჩოს მხარდაჭერით განხორციელებული პროექტი, როდესაც ესტონელი პოლიციელები თავად ჩამოვიდნენ აქ და სკოლებში და ბაღებში ისინი ატარებდნენ საგზაო უსაფრთხოების გაკვეთილებს ბავშვებისთვის. შესაბამისად ეს გამოცდილება არსებობს თქვათ იმ ქვეყანაში და გვიზიარებენ ჩვენ. რას ვასწავლით იმ უნარჩვევებს, რაც ბავშვს ჭირდება ქუჩაში გასვლისას, თუნდაც ქვეითად მოსიარულეთა წესები, თუნდაც მგზავრის წესები, ხო, თქვათ როგორ უნდა იჯდეს ავტობუსი, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, სკოლის ავტობუსში, ხო, მანქანაში, რომ თქვათ დაეხმაროს მძღოლს და თითქოს არაფერია, მაგრამ ძალიან მარტივი ქმედებით ბავშვს შეუძლია ყურადღების გაფართვა, ხო, მძღოლის. შესაბამისად ეს მნიშვნელოვანი წესებია. როდესაც ჩვენ მივდივართ მათთან, ვუხსნით ამას, ვუკეთებთ პრეზენტაციას, ვიდეო რგოლებს ვაჩვენებთ და შემდეგ არის შემთხვევები, როდესაც ეზოში გამოვდივართ და პრაქტიკულ რაღაცებსაც ვანახებთ. ამ შემთხვევაში ყველა სკოლის დახასვა ცოტა რთული არის, ჩვენ გვეხმარება ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია, რომელიც აი გვაწვდის შუქნიშნებს და ვთქვათ გამთ იმ მომენტში და რაღაცნაირად საგზაო ნიშნებს და ეს არის ლაპარაკი ფეხით მოსიარულე ბავშვებზე, არა მომავალ მძღოლ ბავშვებზე. არა, ხო, ეს არის ასაკობრივი ზღვარი, ალბათ კარგია დავაკონკრეტო, მე-4, მე-5, მე-6 კლასი, როდესაც უკვე იწყებენ დამოუკიდებლად სიარულს ეს ბავშვები ქუჩაში. ამიტომ ძირითადად შემოვიფარგლებით ქვეითების და მგზავრების წესებით, ისე რომ ვთქვათ, ხო. ბავშვებს შეიძლება გვითხრან, რომ მათ აქვთ პრეტენზიები მძღოლების მიმართ. ხო, რომ თქვა ტროტუარზე ვერ მიდადიან. აბსოლუტურად. ზუსტად რომ ესტონელებმა ჯერ კიდე რამდენიმე წლის წინ გითხრეს, რომ ჯერ ასწავლეთ მძღოლებს ზებრა გადასასვლელთან გაჩერება და თქვათ გზის დათმობა და შემდეგ ასწავლეთ მხოლოდ ბავშვებს ქვეითები, რომ ისა გადავიდნენ ზებრაზე, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს ცუდი გამოცდილება იყო, როდესაც არასწორად რიგითობა დაიცვეს, თქვათ ქვეყნებმა და ჯერ ბავშვებს ასწავლეს და შემდეგ მძღოლებს და ალბათ ამან ძალიან ცუდი შედეგები იქ შეიძლება ბავშვებისთვის არის მნიშვნელოვანი და ჩვენთან მძღოლებისთვის. აბსოლუტურად კი ბატონო, ხო. ამიტომ უნიშნელოვანესი არის მძღოლების განათლება პირველ რიგში და ბავშვები და ჩვენ ესე გვჯერა და ასეთი გამოცდილება არის, რომ ბაღის ასაკიდან იწყებენ ამის სწავლებას, ხო? თუ ესტონეთზე ვიტყვით და სხვა ქვეყნებში ჩვენ ბევრ ქვეყანაში ვყოფილვართ და გვინახავს ხო ალბათ ბევრ თქვენს მსმენელსაც. სად არის ყველაზე კარგი სიტუაცია? სად ითვლება ამ თვალსაზრისით, აი რომ პრობლემა არ არსებობს არა? პირველი პრობლემა ყველგან არსებობს, თუმცა თუ ვიტყვით პირველ ქვეყნებს, ეს არის sunflower countries, შვედეთი, მეორე ადგილზე არის ბრიტანეთი და მესამე ადგილას ნიდერლანდები. აი ეს სამი ქვეყანა არის წამყვანი და ამიტომ ეძახებათ ავარიების რიცხვის ნაკლებია. კი, ჩვენთან არის 4-ჯერ მეტი 100,000 ადამიანზე იქ თუ თქვა ჩვენთან თუ 11 არის, იქ 4-ჯერ ნაკლები მოდის, ხო? ანუ 4-ჯერ ნაკლები იღუპება.
შესაბამისად, თუმცა მე ვერ ვიტყვი ხა რამდენიმე თვის წინ ჰოლანდიაშიც მქონდა ეს ტრენინგები და ვერ ვიტყვი რომ ისინი გაჩერებული არიან. ისინი უფრო მეტ რესურსს დებენ იმაში რომ უფრო უსაფრთხო იყოს მათი ტრანსპორტი, მათი ანუ არ ჩერდებიან გულისხმობ იმას რომ ამ თემას მუდმივად ჭირდება მუშაობა, თორე თუ გავჩერდით კიდე ანუ ეს პრობლემა გაგრძელდება. აქ მარტო არ ვლაპარაკობთ ავტომობილებზე, ალბათ მოტოციკლი ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ახალი შეიძლება ითქვას მოდა არის და საქართველოში შემოდის. მოტოციკლეტი არის და მოპედი არის ყველაზე აი საფრთხის მომცველი და მაღალი რისკის მქონე ტრანსპორტი. ხოლო საქართველოში კი არა, ჰოლანდიაშიც კი, როდესაც სტატისტიკაზე საუბრობდნენ, მოპედი არის ძალიან ისეთი ტრანსპორტი, იმიტომ რომ 14 წლის ასაკიდან იწყებენ, უკვე მაშინ როდესაც თქვათ არ შეუძლიათ მართვის მოწყობის აღება, მაგრამ დაშვებულია მოპედით სიარული და ეს ისეთი ასაკობრივი ჯგუფია, რომელიც სიჩქარისკენ რაღაც უფრო ისეთი ქცევისკენ მიისწრაფის, ხო, ამიტომ რისკიანი ტრანსპორტია. ველოსიპედი მოგეხსენებათ, ახლა ჰოლანდია ცნობილია ამ ტრანსპორტით და შესაბამისად ნაკლები მანქანების რაოდენობა პრინციპში ძირითადი გადაადგილების ტრანსპორტი არის ველოსიპედი. ჩვენთან ცოტა ადრე ამის გაკეთება, თუმცა ძალიან კარგი მიმართულება არის. რელიეფი არ უწყობს სოფელს. არ უწყობს, მაგრამ შეიძლება ვთქვათ გაკეთება, არის ეგეთი გამოცდილება, რომ ცოტა მთაგორიანი ქალაქებიც სადაც ყოფილა ეგეთი. არის ელექტრონული ველოსიპედები, სხვა თუ არაფერი, გამარტივებულად შეიძლება, ხო? გეთახმებით. დედამიწის დღე რო იყო ის დღე ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, რომელიც აქცენტს აკეთებს ეკოტურიზმ ძალიან საინტერესოდ აღნიშნა ერთი დღე ავტომობილის გარეშე, ანუ ისინი გამოვიდნენ ასეთი ინიციატივით, რომ ერთი დღე მანქანის გარეშე გველო. თვით თუ არა რომ აი ეს გადაწყვეტილება საშინელი, მე მგონი ამაზე კი ვილაპარაკეთ ნაწილობრივ, ესეც უწყობს ხელს საგზაო შემთხვევების გაზრდას. რა თქმა უნდა, ავტოსაგზაო შემთხვევებს ზრდის გადატვირთულობა და ეს მზარდი მოტორიზაცია თუ შეიძლება ესე ითქვას, თუმცა უფრო მეტად ცხოველების არასწორი ქცევა. იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ იყოს ბევრი ავტომობილი, მაგრამ თუმცა მე არ მივესალმები ამას რასაკვირველია. იმიტომ რომ 90% ჩვენი ავტოპარკის არის მოძველებული 10 წელს გადაცილებული. ეს ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ უსაფრთხო გზებზე უსაფრთხოების თვალსაზრისით კი არა, გარემოს დათვალიერებული კატასტროფული სიტუაცია გვაქვს და ესეც კიდე ცალკე სასაუბრო თემა არის. 70% დაბინძურებისა მოდის გამონაბოლქვი ავტომობილის. ხო, ამიტომ ავტოპარკის განახლება, შემცირება და ძალიან ხშირად ვსაუბრობთ ჩვენ იმაზე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაზრდის ხარჯზე უნდა მოხდეს ახალგაზრდობა და შემცირება ავტომობილების რაოდენობა. თქვა როგორც არის პრაღაში, ბერლინში, სადაც თითქმის მანქანების საცობებს ვეღარ ნახავ, იმიტომ რომ ხალხი არ დადის მანქანით. და არც არავის სიამოვნებს, ხო, ეხლა მე მძღოლი ვარ, გამოცდილი, მაგრამ ძალიან ხშირად ყოფილა რომ ტაქსით წამოსულ ვარ, იმიტომ რომ ვიცი ვერ დავაყენებ მანქანას, ძალიან ბევრ დროს დავხარჯავ და უკვე მე ხო, ამაზე რო არ იყოს საუბარი, ვთქვათ, ისე უბრალოდ დროის ძალიან ესეთი ბევრ დროს მოიცავს მანქანის საცობებში მოხდები და ასე შემდეგ. თუ მეტეს აი ლაპარაკია ხშირად რომ აი ეს საცობების ერთ-ერთი მიზეზი არის არასწორად დაგეგმარებული გზები, მე ასეთი რამეც გამიგია, თუმცა თქვენ მართალი ხართ და გეთანხმებით რომ მე მგონი მძღოლებსაც უნდა დავაბრალოთ, იმიტომ რომ მძღოლები არ იცავენ წესრიგს საცობებში. ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ საცობში არ იცავ წესრიგს, მაშინ საცობი კიდევ უფრო პრობლემა ხდება ქალაქისთვის. ზოგადად ჩვენი არ ვიცი ხა ქცევის წესებიდან გამომდინარე ყველა ვცდილობთ ეგოისტური მართვის სტილის გვაქვს, ხო, ყველა ვცდილობთ პირველი გავიდეთ და რა თქმა უნდა ეს უწყობს ხელსაცობის შექმნას, მაგრამ დაგეგმარებას რაც შეეხება, კი, მეც მსმენია რომ თბილისის ხვანაირად არის და ნიუ-იორკისგან ვერ შეადარებ მაგალითად და ძალიან მაგარი საცობები. არა, იცით რა, ნიუ-იორკში მოხდა 3 წლის წინ გადაკეტეს ძირითადი ნაწილი მანჰეტენზე და მოხდა აბსოლუტურად ქვეითებისთვის დათმობა იმ სივრცის. ძალიან 4 ქუჩა დაახლოებით გადაიკეტა და ეს იყო ბლუმბერგის ინიციატივა სხვათა შორის და ძალიან გაამართლა. თავდაპირველად იყო 6 თვიანი პროექტი და მოდით ვნახოთ აბა როგორი შედეგი იქნება. აღმოჩნდა რომ ძალიან კარგი ზონა იყო ვაჭრობისთვისაც, ძალიან ბევრი მაღაზია გაიხსნა, თქვა ქვეითებისთვის ბრწყინვალე მწვანე გარემო და გადაწყვიტეს დაეტოვებიათ ასე. ეს იდეა რომ თქვა რომ თბილისი სხვანაირად არის დაგეგმარებული და ამ ტიპის რამეს რა თქმა უნდა აბსოლუტურად ვეთანხმებით, მაგრამ ისიც გავითვალისწინოთ, რომ როდესაც ყოველწლიურად იზრდება მანქანების რაოდენობა, მოდით რა, ამისთვისაც არ არის ქალაქი მზად და მაშინ რაღაც სხვა მიმართულებაც უნდა ავიღოთ, რომ ეს ასე არ გავზარდოთ, ხო?
ხელოვნურად კი არა შევუწყოთ ხელი, რომ ბუნებრივად მოხდეს შემცირება ავტომობილების, ისე რომ აბსოლუტურად კომფორტულად იქნოს თავი. არავინ არ გააძალოს ადამიანს, თვითონ არ მოინდომოს, ხო? დიახ, ხო, არავის უნდა ზედმეტი ხარჯი, ალბათ წავიდა ის დრო, როდესაც ყველას რაღაც მანქანა გვიხარო და რო ყავდა უკვე რაღაცა გიჩვენია ფეხით ვიაროთ, იმიტომ რომ უფრო და უფრო საუბარია ჯანსაღი ცხოვრების წესზე, ხო? ამის დამკვიდრებაზე მოდურით შემოვიდა. თუნდაც ვარჯიში, ფეხით სიარული, ველოსიპედი ძალიან დიდ ნაწილს საზოგადოებისას უნდა ამის გაკეთება. უბრალოდ გარემოდან გამომდინარე ვერ ვახერხებ, ხო? ეკა და მინდა ბოლოს კითხოთ რა არის დაგეგმილი კიდევ რამე ხომ არ გამოგრჩა მე უბრალოდ რადიოსმენს გავახსენებს რომ 4-10 თებერვალს ეწყობა ეს კვირეული. აი ხა მაის 4 თებერვალი რატომ გამახსენდა 4 მაისს დიახ საგზაო უსაფრთხოების კვირეული. კი ბატონო, ეს ღონისძიებები გვაქვს დაგეგმილი რეგიონებში, ასევე ქუჩის აქციები, ჩვენ გვყავს თქვათ ისეთი შეიძლება ამ მიმართულებით არ მუშაობენ, მაგრამ ძალიან მოტივირებული ორგანიზაციები, რომლებსაც უნდათ ჩაერთონ ამ აქციაში და 5 რეგიონში გეგმავენ სტუდენტების და ახალგაზრდების მონაწილეობით ამ ტიპის ღონისძიებებს, აი ქუჩის აქციებს, რაღაც სლოგანებით და ასე შემდეგ. 4 ქალაქში თქვით, ხო? დიახ, 4 ქალაქში. თბილისში მათ შორის. ეს რომელ დღეს თქვათ გახსნა როგორი იქნება? 4 მაისის 4 მაისს ვაკეთებთ კონფერენციას და იქნება გამოვდივართ რაღაც სიტყვით გამოსვლა მიმართვა იქნება სამინისტროების წარმომადგენლების გაეროს სასტუმრო რუმსში და იქნება ვიდეორგოლის პრეზენტაცია რომელიც სპეციალურად ამ ბავშვების დღესთან დაკავშირებით შევქმნით და ეს იქნება ძირითადი ნაწილი გახსნის ცერემონია. შემდეგ იქნება მეორე კონფერენცია უნდა იყოს როგორც ვიცი. კონფერენცია ერთდღიანი კონფერენცია არის მეორე დღესა გვაქვს ბაღში ღონისძიება შემდეგ სკოლაში და აი ესეთი მიმართულება გვაქვს და ერთი დღე ეთმობა ასევე რეგიონებში ქუჩის აქციას. დიახ, მე რამდენად ვიცი მესამე ტარდება ეს კვირეული, ანუ წინა წლებშიც ჩატარდა საქართველოში. 2007-ში იყო პირველი, როდესაც მე ჯერ კიდე აი მაშინ 2007-ში დავიწყე ამ თემაზე მუშაობა და ამ მიმართულებით, თუმცა სხვა ორგანიზაციაში, შემდეგ იყო 2011-ში და ახლა არის 2015, ანუ ყოველ 4 წელიწადში გამოგვდის, ხო? 2015-ში არის მესამე გლობალური. და ამას ერთი და იგივე პერიოდში ატარებენ გაერო სოფიოს სხვადასხვა ქვეყანაში ერთდროულად 4 მაისს იხსნება. დიახ, ყველგან ერთდროულად იხსნება. უბრალოდ ჩვენი ორგანიზაცია იმის გამო რომ ეს არის, თქვათ, ყოველ წელს აღნიშნავთ ამას ადგილობრივ წარმომადგენლობასთან, მაგრამ გლობალურად ეს ყოველ მეოთხე წელიწადს არის. ანუ 70-ზე მეტი ქვეყანა უერთდება და ჩამოწერილია, ანუ შეგვიძლია ვებგვერდზე ნახოთ ვინ რას აკეთებს თქვათ ამ კვირეულის განმავლობაში, ანუ ეს უფრო დიდ მასშტაბებია, თორე რეალურად ყოველ წელს ჩვენ არ გვინდა რომ გავუშვათ შანსი ხელიდან და ეს გლობალურ თარიღებს ყოველწლიურად აღნიშნავთ. კეთილი, მე უნდა უთხრა ეს რადიოსმენს რომ ლაპარაკი არის სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციისა და გაეროს ეგიდით ჩატარებულ ღონისძიებაზე, ალბათ ჯანმრთელობის სამინისტრო შეგიძლია. ეს არის მესამე საგზაო უსაფრთხოების კვირეული, რომლის გზავნილი წელს იქნება დავიცვათ ბავშვების სიცოცხლე და ეკატერინე ლალიაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, იმიტომ რომ მათი ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი საგზაო უსაფრთხოებისთვის ატარებს ამ კვირეულს, ანუ თქვენ ხართ ინიციატორი და ორგანიზატორი. წარმატებას გისურვებთ და იმედია რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაერთობა თქვენს ამ კვირეულში. ამით ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი არის დასრულებული. ეკას დიდი მადლობა. ნინო როდონაია წაგვიკითხავს ახალ ამბებს, მოვისმენთ მუსიკას და შემდეგ გადავალთ ჩვენი გადაცემის მეორე თემაზე. გრძელდება ჩვენი გადაცემა თავისუფლების 1 საათი. ჩვენ 18 საათამდე ვიქნებით ეთერში და ძალიან დიდი მადლობა ჯანა ჯავახიშვილს, ფსიქოლოგს, რომელიც არის ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ საუბრობთ კონფერენციაზე, რომელიც დასრულდა უკვე. ეს არის ნატალია ზაზაშვილის სახელობის კონფერენცია, რომელიც ილიას უნივერსიტეტში მოეწყო. შეიძლება ითქვას, ეს არის ფსიქოლოგების კონფერენცია. ფსიქოლოგების, ფსიქიატრების, სოციალური მუშაკების, სიკუჯანმრთელობის პროფესიონალების. ხო, რა თქმა უნდა, სოციალური მუშაკებისაც, იმიტომ რომ თემა მე რამდენადაც ვიცი ყოველწლიურად დაახლოებით იცვლება, მაგრამ ვთქვათ, მაინც ეძღვნება ტრამვებს, ხო? დიახ, ფსიქოტრამვას. ანუ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის და საქართველოს ფსიქოტრამვის საზოგადოების, აგრეთვე
ხო, აგრეთვე საქართველოს წამების ხრევთა რეაბილიტაციის ცენტრის. კი, რამდენი ორგანიზაცია წავიკითხე, ხო? მაგრამ ყოველწლიურად ეს ორგანიზაციები ატარებენ. ხო, ფაქტობრივად ერთი პროფესიული თემი ვართ, ერთი დიდი ოჯახი ვითავართ. რომელსაც გამოაკლდა ნატა. რომელსაც გამოაკლდა ნატა და ძალიან გვაკლია და ფაქტობრივად ვცდილობთ, რომ აი ფსიქოტრაუმატოლოგია როგორც დარგი განვავითაროთ და ძალიან ხარისხიანი იყოს და ადამიანებს, რომელსაც შეემთხვათ რაღაცა მატრაუმირებელი მოვლინა ცხოვრებაში, რომ დავეხმაროთ გამოსვლაში ამ მდგომარეობიდან. და ნატა იყო სპეციალისტი ამ საქმის. ნატა ამ საქმის სპეციალისტი იყო. ციხეში დადიოდა ძალიან განიცდიდა იმას, რაც ხდება, ხო? ისეთი შეიძლება ითქვას პოლიტიკურად აქტიური ადამიანიც იყო. პოლიტიკურად აქტიური, სოციალურად აქტიური, ციხეში ოჯახურ ძალადობაზე მუშაობდა, პოლიტიკურად დევნილი მოსახლეობის, პიროვნების, პატიმრების, ხო. და ეთქვი მაშინ რადიოს რომ წლევანდელი თქვენი კონფერენციის თემა იყო ტრავმის ზეგავლენის გაცნობიერება და ხარისხიანი ზრუნვა. რას ნიშნავს ტრავმის ზეგავლენის გაცნობიერება? ნუ ასე თუ ისე ეს გასაგებია. ესე იგი ადამიანმა გააცნობიეროს, რომ ის არის ტრავმის მსხვერპლი. საზოგადოება მას. მაგრამ სხვებს არ ხმარობთ სიტყვას. უკვე რაღაცის დასასრულია. ხო, რომელიც გადარჩა, გადაურჩა ტრავმას და დაძლია ტრავმა და აცდილობს. და იქნება ხა კიდევ განიცდის. შესაძლებელია, მაგრამ რო განიხილოს თავი როგორც მსხვერპლი, ინგლისურ ენაში ძალიან კარგია victim and survival. Survival is რომელიც აი ტრავმის მერე გადარჩა ცოცხალი და ცდილობს რომ დაუბრუნდეს ასე ვთქვათ ხარისხიან ცხოვრებას. ხო, და ხარისხიანი ზრუნვა. ხარისხიანი ზრუნვა ნიშნავს იმას, რომ ტრავმისგან სრულად განთავისუფლდე ეს? იცით, აი ესეთი ცნება არსებობს ფსიქოტრაუმატოლოგიაში, ეხლა ახალი დარგი არის, ვითარდება ფაქტიურად, აი ჩვენ თვალწინ ვითარდება. პოსტტრაუმული ზრდის, პიროვნული ზრდის ცნება არის. ანუ თუ ადამიანმა გამოივალა ძალიან რთული ცხოვრებისეული სიტუაცია, იქნება ეს ძალადობა, იქნება ეს ბუნებრივი კატასტროფა, იქნება ეს უბედური შემთხვევა. თუ იგი ტრავმირებულია ამის შედეგად და ის ასე ვთქვათ, დახმარებით ვთქვათ, თუ დაუხმარებლა და თავის საკუთარი რესურსით დაძლევს აი ამ მდგომარეობას, მაშინ ის საზრისად ჩადებს, რომ ის რაც მას შეემთხვა, მას რაღაცით ზდის პიროვნულად. აი როგორც იოსები და ძმანიმის. აი იოსები და ძმანიმის ნირო ავიღოთ როგორც ესეთი მეტაფორა, ხო? ის არ გახდებოდა თუ მას არ უღალატებდნენ, ხო? და თუ საზრისით ჩადე და შენ დააფასე შენი ტკივილიც და ეს შენი პიროვნული ბიოგრაფიის ნაწილი გახდა, ის შენი რესურსი ხდება და შენ იზრდები. და ამიტომ აი არა მარტო მსხვერპლობაზე ვსაუბრობთ, არამედ პოსტტრაუმულ ზდაზე ვსაუბრობთ. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ზეგავლენის გაცნობიერება, როგორც ინდივიდუალურ, ასევე საზოგადოების დონეზე, იმიტომ რომ დღევანდელ სოციოპოლიტიკურ ვითარებაში ძალიან ბევრი არის ტრავმის შედეგი და ჩვენ ამას ვერ ვაცნობიერებთ, რომ ტრავმის შედეგია და ამიტომ ის გუმართავს და არა ჩვენ ანუ ეს ტრავმაში გარკვეული თვალსაზრისით შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც მისტიკურად თუ მიუდექით რაღაც ღვთაებრივ ენას, როგორც წყალობა, როგორც გას როგორც დახმარება, როგორც შანსი. ხო, ეს ძალიან ინდივიდუალურია, როგორ განვიხილავთ, იმიტომ რომ ძალიან მტკივნეულია, განსაკუთრებით ძალადობასთან დაკავშირებული ტრავმა, ხო. ხო, ეს კარგი არის შენთვის, რომ ვერც სიტყვი, ეს შეიძლება ადამიანმა თვითონ მივიდეს ამის გაცნობიერებამდე და ამას გარედან ვერ მიიღებს შენ და ზოგიერთი სიტუაცია ისეთია, რომ ძალიან ძნელია საზრისის გამონახვა, საზრისის ჩადება, როცა ძალიან ბოროტ მოქმედებასთან როცა გვაქვს საქმე, ხო? ხო, მაგრამ მაინც დაძლევა გადის აი ამ საზრისის მოძიების გზაზე და მithumetes რომ თქვენი ერთ-ერთი თემა იყო ფემიციდი და ქალებზე ძალადობა, როგორც ეს უფრო აქტუალური თემაა, ხო? ხო, აი რისი თქვა მინდა ახლა რომ პრინციპში აი უცხოელები მონაწილეობდნენ საერთაშორისო კონფერენცია იყო და ჰოლანდიელი და გერმანელი აი კლასიკოსები თქვათ თავისი საქმის და აი ერთ-ერთმა კლასიკოსმა ტომ ჰანსმა თქვა რომ რა საინტერესოა ახლა რომ ვუსმენო ორი დღე იმის მიხედვით მეორე დღეს იყვნენ პირველი დღე სრულად მოისმინეს
და რომ მოსმენო, მე ხვდებიო, რომ ეს პრობლემები, რაზეც თქვენ საუბრობთ, საზოგადოების მიერ უარყოფილი პრობლემები, არ დანახული პრობლემები, არ გაცნობიერებული პრობლემებიო და ალბათ თქვენ საზოგადოებას არც გაეხარდება ეს თქვენი კვლევები იქნება თუ იციან რომ ჩვენ საზოგადოებას არ უნდა ამაზე მსჯელობა თუ ზოგადად საერთოდ ყველგან საზოგადოებას არ უნდა ამაზე მსჯელობა ზოგადად ყველგან ეს ძალიან მტკივნეულით აი მაგალითად რო ჩამოვყვეთ თემატიკას თქვა პირველი მოხსენება იყო პირველ დღეს იმაზე თუ რა ტოტალიტარულმა ტრავმა რა გავლენა მოახდინა ქართულ საზოგადოებაზე დღეს ეს როგორ ჩამოვწერე ჯანა ბოდიში რომ გაგაწყოთ მიწერია ტოტალიტარული ტრავმა რა არის ეს მართლა მაინტერესებს ეს ტერმინი არსებობს ასეთი ტოტალიტარული ტრავმა დიახ აი რა არის ესე იგი იმის მერე რაც იმ პროცესში როცა საზოგადოება ცხოვრობს ტოტალიტარულ რეჟიმში ანუ პოლიტიკური რეჟიმი არის პოლიტიკური რეჟიმი არის ტოტალიტარული და რა ხდება ამ რეჟიმის დროს ადამიანი ვერ აკონტროლებს თავის ცხოვრებას არის აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი იქნება რეპრესირებული თუ არა და რაც თავარია აი ტოტალიტარული სამკუთხედის ასე ვთქვათ ტერმინებში შეგვიძლია გავიაზროთ ტოტალიტარული საზოგადოება იქ არის მსხვერპლი იქ არის რეჟიმის წარმომადგენელი აგრესორი და იქ არის გვერდიდან მაყურებელი ადამიანი მოწმე ფაქტიურად. ეხლა სხვა შორის ეს როლები მუდმივად იცვლებოდა. ხო ჩვენ ვიცით რომ შეიძლება ძალიან ისეთი აგრესიული რეჟიმის მომხრე ყოფილიყო და თქვა სტალინიზმის პერიოდში პირველს რამის იყო მაგათხრედან, ხო? მაგრამ ძალიან საინტერესოა რომ მსხვერპლი ეს არის ის ვინც უსუსურობას განიცდის და ვერ მართავს თავის ცხოვრებას, იმიტომ რომ ამის საშუალებას ტოტალიტარული სიტუაცია არ იძლევა. აგრესორი არის ის ვინც რეჟიმთან ასოცირებულია, იდენტიფიცირებულია და ფაქტობრივად ავიქტიმებს ვიქტიმს. მაგრამ გვერდიდან მაყურებლის ფენომენი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ის ხმას არ იღებს. ამ დროს მოწმეარი რეპრესიების. აქედან გამომდინარე ის ფაქტიურად იდენტიფიცირებულია ვიქტიმთანაც, იმიტომ რომ უსუსურობას განიცდის ეშინია ამ შიშის გამო, მაგრამ ასევე ასოცირებულია და იდენტიფიცირებულია აგრესორთან, იმიტომ რომ დუმილით პასუხობს, ტოლერირებს აგრესიას. და ის შინაგანად ეხლიჩება ფაქტიურად, აი სადომაზოხისტური გახლეჩა ხდება შიგნიდან. ეხლა როდესაც ასეთი გამოცდილება აქვს საზოგადოებას და ამ სამკუთხედზე აგებული ურთიერთობებია პოსტტოტალიტარული, ასე ვთქვათ, გამოჯანსაღება საზოგადოების გულისხმობს გადასინჯვას წარსულის. უნდა გადაისინჯოს, გაცნობიერდეს. მარტო ილუსტრაცია არ არის ამის ინსტრუმენტი, საერთოდ წარსულზე რეფლექსია არის ამის ინსტრუმენტი. რანაირად ტექნიკური დავარქვათ, ტექნიკურად როგორ უნდა მოხდეს ეს? ხო, ძალიან ბევრი ტექნიკური ხო. უნდა გააკეთოს, ან როგორ ვინ უნდა მოინდომოს. ილუსტრაციას იმიტომ ვამბობთ, რომ მაინც ეს არის კონკრეტული ამბავი, ვამბობთ, რომ ილუსტრაციის კანონი, ხო? და მოვითხოვთ პარლამენტისგან მიიღოს კანონი, მაგრამ აი ეს რასაც ახლა ვამბობთ, გაცნობიერება საკუთარი თავის და არა მარტო საკუთარი თავის, ხო, სადღაც ეს როგორ უნდა მოხდეს? ვინ უნდა მოხდეს? ყველა დონეზე უნდა მოხდეს. ეს ფაქტობრივად კომპლექსური პროცესია ძალიან. დაწყებული სამართლებრივი მექანიზმებიდან და აღდგენითი სამართლის მექანიზმი ძალიან მნიშვნელოვანია აქ. აი თქვა როგორც სამხრეთ აფრიკაში იყო, ხო, იმის გამო რომ ყველა იყო ჩათრეული აპარტეიდის, ასე ვთქვათ, ბოროტ მოქმედებაში, ამის გამო და პრინციპში რამის იყო ყველა ოჯახში იყო მსხვერპლი და აგრესორი, ამიტომ ფაქტიურად მოხდა აღდგენითი სამართლის მიდგომა, როდესაც დასასჯელად კი არ ხდებოდა, ვთქვათ, სამართლებრივი განხილვები, არამედ ხდებოდა მოსანანიებლად, კათარზისისთვის. ვთქვათ, ეს ძალიან ილუსტრაცია ძალიან მნიშვნელოვანი ის ხდებოდა ეს პროცესი. არა, ეს იყო Truth and Reconciliation Committee შეიქმნა მაშინ და აი ამ კომიტის ბევრი ასე ვთქვათ უჯრედი იყო, რომელიც განიხილავდა საქმებს. ანუ ეს იყო ფაქტიურად საზოგადოებრივი საბჭოები იყო, ხო? მედია? ხო. მედია მნიშვნელოვანია მაგ. მედია ძალიან მნიშვნელოვანია მაგ დროს. სიტყვის თავისუფლება არის მნიშვნელოვანი, რომ მედიამ გაბედოს და ეს გააშუქოს ფაქტიურად. გარდა ამისა, აკადემიური, თქვათ, სასწავლებლები, უმაღლესი სასწავლებლები ალბათ მაინც ახლებურად უნდა დაიწყოს ამ საბჭოთა წარსულის ანალიზი. კრიტიკულად მნიშვნელოვანია. აი ახლა რომ ნახოთ, ვინ აანალიზებს საბჭოთა წარსულს? ერთი, ორი და მესამე თუ არის ისიც არ ვიცი. იმიტომ რომ სოვლაბი აანალიზებს, არის ვთქვათ, არის ილიას უნივერსიტეტში არის შესაბამისი ინსტიტუტი. ხო, რამდენიმე. სულ რამდენადაც ვიცი, პრობლემები აქვს ფინანსურიც, იმიტომ რომ დიდად ვინ უნდა დაინტერესდეს ახლა. ხელისუფლება არ გამოხატავს რაღაც განსაკუთრებულ ნებას ამის მიმართ, ანუ ბიზნესი ხომ მithumet. უარყოფილია. ეს საერთოდ ტოტალიტარული წარსულის გადასინჯვის აუცილებლობა არის უარყოფილი, იმიტომ რომ ვთქვათ, გამსახურდიას დროს ერთი წელი იყო და ფაქტიურად ვერ მივიდა ილუსტრაციამდეც ვერ მივიდა. შევარდნაძის დროს თვითონ იყო ტოტალიტარული რეჟიმის წარმომადგენელი და რასაკვირველია ეს დიდი ხნით სანამ ის იყო გადაავიწყდა საზოგადოებას.
სააკაშვილის დროს ვექტორი მიბრუნდა მხოლოდ რუსეთზე და იყო თქვა საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმი, რამაც საკუთარი საზოგადოების აი ეს მოწმეობა და ეს სამკუთხედი ვერ გაგვაცნობიერებინა და ეხლანდელი ხელისუფლება ამბობს, რომ მარტო გასული 9 წელი უნდა გაანალიზდეს, სხვა არაფერი აქტუალური აღარ არის. და ფაქტიურად ყველა თაობაში ხელისუფლების ცვლილების ფაქტობრივად დაიბლოკა წარსულის გაცნობიერება. მაგრამ რაც უფრო ჩემთვის კიდევ უფრო მეტად დრამატულია ის, რომ მეცნიერები არ არიან ამით დაკავებული, იმიტომ რომ თქვა პოლიტოლოგიური, ისტორიოგრაფიული მცდელობები არის, მაგრამ აი ნაკლებად არის თქვა მულტიდისციპლინური კვლევები, სულ არ არის ნაკლები ფსიქოლოგია, პოსტტოტალიტარული საზოგადოებისაც ბევრი ნარჩენი მოვლენა არის ტოტალიტარული ტრაუმის. და ეს არის აუცილებელი. ეს აუცილებელია, ხო. აუცილებელია. შეიძლება იმიტომ არ უნდათ და იმიტომ არ არის პოპულარული, რომ ბევრი თვლის, რომ ეს იქნება ესეთი მორალისტური შეფასება, ბევრი რასაც აკეთებდნენ საბჭოთა ეპოქის მერე, რომ ნუ ესე თლიანად უარყოფა ყველაფერს. ხო, თლიანად აი მოიგრიჯო ეს წარსული, ხო, როგორც კიბო. ეხლა გვაქვს მოგლეჯილი ფაქტიურად, ხო, ხო, ფაქტიურად პირიქით ესეც უნდა ჩვენი ბიოგრაფია გახდეს, რომლიდანაც ჩვენ რესურსს ავიღებთ და არა შიშს. ეხლაც არის მაგალითად შიშები ქრონიკულად არის, ხო? ყველა დონეზე არის შიშის ინსტრუმენტალიზაცია არის, როგორც ინსტრუმენტი, თქვათ, სხვა ძალიან გავლენიანი ინსტიტუციების მხრიდან, თქვათ, ხო? აი ეს ყველაფერი მოკლედ ძალიან ბევრი ნარჩენი მოვლენა გვაქვს, რომელიც არის სკოლაში განათლების სისტემა, სახელმძღვანელოები, ყველაფერი რომ ეს რო ჩაერთოს და არა მარტო ის რომ სკოლაში თვითმმართველობა, განათლების სისტემაში თვითმმართველობა უნდა განვითარდეს, ესეც აუცილებელია. ანუ საბჭოთა ინერცია ძალიან ბევრ ისეთ რაღაცაში, რაც არ არის გაცნობიერი. თვითმმართველობის შიში მაგალითად. იდეა რომ საქართველოში მოწყობილიყო დიდი საერთაშორისო ყოველწლიური კონფერენცია სტალინიზმზე. ამით ჯერ ის მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ საქართველოში მოწყობილიყო და დიდი მეცნიერები დაეპატიჟებინა. ძალიან კარგი იდეაა. თვითონ ხელისუფლება დაინტერესებული იყო ამაში, ხო? იმიტომ რომ მაგა ძეგლის მოხსნა და ეს არაფერს არ ცვლის, როგორც ნახეთ. არც მოხსნა და არც მე იმის ძიება სად დამონტაჟდეს, ხო? არასასურველი, მაგრამ ასე ვთქვათ, მიღებული მემკვიდრეობასავით არის, რომ სადღაც უნდა დადო რა, მოკლედ აი ესეთი განწყობაა ეხლა. ხო, სუპერვიზია ფსიქოტრაუმატოლოგიაში, ეს რა? ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ცნება. ხო, აი მთელი მეორე დღე ფაქტიურად იყო დათმობილი რას, რომ ჩვენი სერვისები, რაც არის, ძალიან მწირი სერვისები გვაქვს, არა მარტო ფსიქოტრაუმატოლოგიაში. ფსიქოტრაუმატოლოგიაში თქვათ ორი ორგანიზაცია არის, რომელიც მუშაობს და სერვისს ტრაუმირებულ ადამიანებს უზრუნველყოფს სერვისს. თქვათ, მთლიანად ფსიქიკურ ჯანმრთელობაში, რომ დავითვალოთ, ბევრი არ არის ორგანიზაციები. მაგრამ აი დასავლური გამოცდილება ასეთია, რომ თუ შენ გინდა რომ ხარისხი გქონდეს შენ მუშაობას და შენ ხარ თქვათ ფსიქოთერაპევტი ან ორგანიზაცია მთლიანად, ხო? შენ უნდა დისტანცირდე და განიხილო როგორ მუშაობ, აი რა პრობლემა არის, აი ამ თქვათ პაციენტთან ანუ კლიენტთან როცა მუშაობ, ხო არ გადაგაქვს შენი რაღაცა არარეალიზებული განწყობები მასზე, ხო არ გადაგაქვს შენი მოუგვარებელი პრობლემები, ხო არ ვცდილობ რომ ბოდიში რომ ამას ვიტყვი ახლა ვერხი აუღო და შენი ძალაუფლება მოახვიო თავს, ხო? ეს ყველაფერი აი ძალაუფლების საკითხი ფსიქოთერაპიულ მუშაობაში, ის რომ შენი პროექცია არ მოახდინოს შენის და რომ სწორედ გაუგო ადამიანს რა აქვს პრობლემა, აი ეს ყველაფერი უნდა იყოს გვერდიდან განხილვის საგანი და ამის საშუალებას იძლევა სუპერვიზორი, რომელიც შენთან ერთად, შენი სურვილით განიხილავს შენ სამუშაო შემთხვევებს, შენ სამუშაოს, ასე ვთქვათ, გამოცდილებას და სუპერვიზორი ესწრება ფსიქოთერაპიულ სეანსს? არა. შენ მიდიხარ მასთან და ის იგივე სერვისია, ვთქვათ, შენ მას შენი ფსიქოთერაპევტი. ფსიქოთერაპევტი არ არის სუპერ, ანუ შენთან ღრმად არ შედის, მაგრამ შენი მუშაობის აი ხელოვნებას გეხმარება რომ დახვეწო და შეიძლება დახვეწო ერთი ფსიქოთერაპევტის მუშაობის ხელოვნება, შეიძლება დახვეწო ორგანიზაციის მუშაობის ხელოვნება, შეიძლება დახვეწო გუნდის და სწორედ ჩამოყვანილი ყავდა ავტორი სუპერვიზიის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული მეთოდისა, ეს არის ბატონი ტონ ჰანსი, ჰოლანდიელი კაცია, უკვე თავის ახლოს არის 80 წელთან. პირველად იყო საქართველოში, თავის მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა და ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა კონფერენციამ მასზე, სხვათა შორის, იმიტომ რომ აი ხა გარდა ტოტალიტარული საზოგადოებისა ვიბიძელეთ მაგალითად სექსუალური ძალადობის ტრაუმაზე და ოჯახის კონტექსტში გაუპატიურების ტრაუმაზე, რომელიც საერთოდ არ არის დანახული საზოგადოების მიერ. როდესაც ოჯახში ან სექსუალური პარტნიორი, რომელთანაც ერთად ცხოვრობ, ის აუპატიურებს ქალს. ეს ალბათ შემთხვევაში ხშირია საქართველოში.
არის, ხო, არის. ეს არ არის, ასე ვთქვათ, პატარა კალიბრის პრობლემა. მაგის გამოთვლა ალბათ ძნელია და გარიება, იმიტომ რომ როგორც წესი ქალები არ ყვებიან. ხო, მაგრამ როცა ყვებიან, მათ არავინ არ უსმენს, ან მათ არ აქვს, ხო. ან შეიძლება ყვებიან და არ თვლიან, რომ ეს არის გაუპატიურებელი. რასაკვირველია, არავინ არ თვლის, იმიტომ რომ ხო, კანონით ეს არ არის, კანონით, ხო. ან და ვთქვათ, საუბრობდით იმაზე, თუ ორაზროვანი დანაtísი ვისაც აქვს, ვთქვათ, კვლევები წარმოადგენს ამაზე. ორაზროვანი დანაკლისი რას ნიშნავს? რომ ადამიანი დაიკარგა ომის შედეგად. ან ნუ ვთქვათ, ომის შედეგად არ მაგრამ ჩვენ ყავს ბევრი დაკარგული ადამიანი ომის, რომ არ იცის ოჯახმა, ის დაიღუპა თუ ის ცოცხალია. და ფაქტიურად რა ხდება 20 წელზე მეტი ელოდება ოჯახი და ამიტომ ვთქვათ არ შეერა შეიძლება არც არის ცოცხალი მაგრამ არ შეერა ეგეც ხო რასაკვირველია ხო არავინ არ იცის და დიდი ალბათობაა რომ შესაძლოა რომ არც არის ცოცხალი მაგრამ ადამიანი და ეს არის ძალიან არააღიარებული პრობლემა სხვა შორის აი პირველი კონფერენცია ამ საკითხზე თბილისში გაიმართება აპირებს საერთაშორისო ხო წითელი ჯვარი აპირებს გამართოს 27-28 მაისს ანუ საერთოდ არ იყო დანახული ეს პრობლემა და აღმოჩნდა რომ ეს ორაზროვანი დანაკლისი ბევრად უფრო დიდი ტრავმა ვიდრე როცა იცი რომ ადამიანი დაიღუპა იმიტომ რომ როცა იცი რომ დაიღუპა საზრის დებ ამაში ამბობ რომ სამშობლოსათვის დაიღუპა თქვა თომში ხო და მე ცხოვრებას აგრძელებ და ამ შემთხვევაში ეს 20 წელი შეიძლება ადამიანი მოლოდინის რეჟიმში იყოს და არ გააგრძელოს თავის ცხოვრება და აუცილებლად ომი არის ნაგულისხმელი არა დაკარგვა საერთოდ იმიტომ რომ 90-იან წლების დასაწყისში ხშირი იყო რომ აი რუსეთში მიდიოდნენ იქიდან აღარ ჩამოდიოდნენ იკარგებოდნენ ხო და ზოგი ეხლაც ელოდება ხო ესეთი შემთხვევები ხშირი რა საინტერესო თემა არის და ეს აქტუალური არ არის მარტო საქართველოს არ არის ყველგან სადაც ომები იყო მასიურად არის ეს პრობლემა და სადაც ომები არ იყო ადამიანების დაკარგვის სტატისტიკა საკმაოდ მაღალია ხო განსხვავდება ქვეყნების მიხედვით მაგრამ არის ბავშვების დაკარგვა ხდება და ასე შემდეგ და კიდე ერთი თემა რომელსაც შევეხეთ ჩვენ კონფერენციაზე პენტენციური სისტემა იყო და პენტენციური სისტემაში ფსიქოლოგიური მუშაობა ეს იყო ზუსტად ნატას თავარი თემა შეიძლება ძალიან განიცდიდა ერთ-ერთი ხო რა თქმა უნდა ხო და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოამზადო იმისათვის რომ სანამ ადამიანი პენტენციური სისტემაშია მას სჭირდება ისეთი უნარები რაც მას აი იმ სიტუაციას რთულ სიტუაციას შეაგუებს და რომ გამოდის გარეთ ის უნარები პირიქით ხელს უშლის ცხოვრებაში და როგორ უნდა მოემზადოს ადამიანი გამოსასვლელად აი ამაზე შინაგან საქმეთა სამინისტროდან იყვნენ არ მომოვიდა იცით რა ჩვენთან არ დაგვიპატიჟა სახელმწიფო უწყებები არ დაგვიპატიჟა უბრალოდ დავაანონსეთ ილიას უნივერსიტეტის ვებგვერდზე სპეციალურად არავინ არ დაგვიპატიჟებია სიმართლე რო თქვა და Facebook-ზე. ხო და ვინც მოვიდა. ჯანა, ალმანახი წარადგინეთ კიდევ რაღაც რა ალმანახია. საქმე იმაშია, რომ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში უკვე მე-13 წელია მოქმედებს სიკვდილის ჯანმრთელობის სამაგისტრო პროგრამა. ეს ის პროგრამაა, რომელიც დავაფუძნეთ ერთად 4 კოლეგამ და ეხლა უფრო გაიშალა. ამ სამაგისტროზე სწავლობენ ადამიანები, რომლებიც ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროში მუშაობენ. სოციალური მუშაკები, ოკუპაციური თერაპევტები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები და ორი მიმართულება. ერთი არის სოციალური ფსიქიატრია, ანუ ფსიქიატრია, რომელიც არ არის დაფუძნებული წამლების მიღებაზე, რომელიც არის დაფუძნებული ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციაზე და სათეო მუშაობაზე და ფსიქოტრაუმატოლოგია და აი პირველი ნაკადი უკვე სტუდენტებისა, ასე თქვა, დაამთავრეს, ძალიან წარმატებულები არიან, მუშაობენ ფსიქოტრაუმატოლოგიურ სერვისებში, უმრავლესობა ზოგიერთ სახელმწიფო უწყებაში მუშაობს, თქვა, იუსტიციის სამინისტროში და მათი ნამუშევრები, მათი სადიპლომო ნამუშევრები, სამაგისტრო ნაშრომები გამოეცით ალმანახად და ძალიან გვეამაყება ესა და ეს პირველი ალმანახი რა. ეს არის პირველი გამოშვება ჩვენი და პირველი ალმანახი. ამ წელს კიდე ახალი გამოშვება გვეყოლება და კიდე იმედი ყავს რომ ახალი სტუდენტები შემოვლენ და ესე რომ დარგი განვითარდეს. შესაძლებელია თუ არა რომ ეს მშვენიერი კონფერენცია გახდეს უფრო მასშტაბური და რაზე არის დამოკიდებული და საერთაშორისო ხასიათი მიიღო. აი ტრავმის შესახებ თუ ეწყობა სამეცნიერო კონფერენციები სოფლიოში. როგორ არა? ეხლა მაგალითად ვილნიუსში იქნება ივნისში ქართული ფსიქოტრაუმის საზოგადოება არის წევრი საზოგადოება ევროპის ფსიქოტრაუმის კვლევის საზოგადოების. ევროპისა არის საერთაშორისო ფსიქოტრაუმის საზოგადოების კვლევის. მე მაგალითად ვარ დირექტორთა საბჭოს წევრი ევროპის ფსიქოტრაუმის საზოგადოების. ანუ ძალიან დაკავშირებულები ვართ. ფაქტიურად ევროპის ფსიქოტრაუმის საზოგადოება ქოლგა საზოგადოებაა და ბევრი ქვეყანა, მათ შორის საქართველო, ასე ვთქვათ, მისი წევრია. და
ორ წელიწადში ერთხელ ტარდება ევროპის საზოგადოების კონფერენცია და ჩვენ როგორც ეს ქართული სიმპოზიუმი გვაქვს ხოლმე იქა და ყოველ წელს ტარდება საერთაშორისო. ძალიან სერიოზული დარგია, ეხლა მულტიდისციპლინურია და ძალიან ბევრი კვლევა მიმდინარეობს. ტრავმა. მულტიდისციპლინური, იმიტომ რომ აქტუალური ხდება. ძალიან აქტუალურია სამწუხაროდ, ხო? თელსოფლიოში. თელსოფლიოში, ხო, ლოკალურადაც და გლობალურადაც ფაქტია. და აი უცხოელი მეცნიერების ჩამოყვანა მუდმივად ხდებოდა. წელს მე რამდენად მოეწყო კონფერენცია? მესამედ მოეწყო და ყოველ წელს ყავს ძალიან საინტერესო მეცნიერების. იგი ამ წელს ფაქტიურად ყავდა კლასიკოსი ამ სუპერვიზიის დარგის და ქალბატონი ნორა ბალკე, გერმანელი ექსპერტი არის სუპერვიზიის ინსტიტუტის დირექტორია. ძალიან საინტერესო ვორქშოპი იყო. ხო, შაშამ ყავდა ჯონატან ბისონი, ვიცე-პრეზიდენტი ევროპის ფსიქოტრამის საზოგადოების. ნუ ისიც ერთგვარად კლასიკოსია, იმიტომ რომ ტრავმაზე მუშაობს, იკვლევს, ნუ ერთ-ერთი ყველაზე განთქმული მკვლევარია. იმის წინ იყო ბატონი ბორის დროზდეკი, რომელიც თვითონ იქიდან არის, რა ქვია, ყოფილი იუგოსლავიიდან და ეხლა მუშაობს ჰოლანდიაში, მუშაობს დევნილებთან, პოლიტიკურად რეპრესირებულ ხალხთან და თავისი ნოუ-ჰაუ აქვს მუშაობს. ანუ ყოველ წელს ვახერხებთ, რომ ძალიან სერიოზული ექსპერტები მოვიყვანოთ და ნუ რასაკვირველია იმედი ვაქვს რომ მომავალ წელს გვექნება ამის ფინანსები. ძალიან კარგი იყო, ძალიან წარმატებას გისურვებთ. ჩვენ ვესაუბრეთ ქალბატონ ჯანა ჯავახიშვილს, ვესაუბრეთ ნატალია ზაზაშვილის სახელობის კონფერენციასთან დაკავშირებით, რომელიც გუშინ წინ 27-28-ში იყო და ხო 2 დღის განმავლობაში ილიას უნივერსიტეტში და მომავალ წელსაც მოეწყობა. აუცილებლად გავაკეთებთ. ყოველთვის ნატასაც დაბადების დღეს ვამთხოვებ 26 აპრილს არის დაბადებული და ხო. კეთილი ნატა იყო ჩვენი გადაცემების ხშირი სტუმარიც და უსაყვარლესი რესპონდენტი რადიო თავისუფლების ასევე. ამით უნდა დავასრულო გადაცემა. მე ვარ გოგი გვახარიანი, მიმყავდა თავისუფლების 1 საათი, ლევან გვარამაძე იყო ხმის რეჟისორი და მე ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ 1 მაისია და ჩვენი გადაცემა მთლიანად მიეძღვნება შრომის დღესასწაულს, რომელიც ხვალ ძალიან პომპეზურად ვიცი იმართება თბილისში. კარგად ვზანდებოდეთ.